თბილისის ყოფილი მერის გიგი უგულავას სარჩელი საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო მცხრიდან რვა მოსამართლის ხელმოწერით ნაწილობრივ დააკმაყოფილა. მერაბ ტურავას გარეშე მიღებული გადაწყვეტილება სადავო არ გამხდარა იურისტებისა და კონსტიტუციონალისტებისთვის, თუმცა ყოფილი პოლიტპატიმრებისთვის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება ნაციონალური მოძრაობის ცხრაწლიანი მმართველობის გახსენების კიდევ ერთი საბაბი გახდა. გადაწყვეტილებით განაწყენებულმა მოქალაქეებმა გიორგი პაპუაშვილის სახლს დღეს კვერცხები დაუშინეს. თბილისის ყოფილი მერის სარჩელი წინასწარ პატიმრობაში მყოფი პირის 9-თვიანი ვადის დარღვევის შესახებ საკონსტიტუციო სასამართლომ გუშინ ნაწილობრივ დააკმაყოფილა და მიიჩნია, რომ თითოეულ სიცხის სამართლის საქმეზე პატიმრობის 9-თვიანი ზღურული ვადის გამოთვლისას გათვალისწინებული უნდა იქნას ბრალდებულის მიერ წინასწარ პატიმრობაში გატარებული პერიოდი მის მიმართ წარმოებული სხვა საქმის ფარგლებშიც. ცნობილი იქნას არაკონსტიტუციურად საქართველოს კონსტიტუციის 18 მუხლის 1 და 6 პუნქტებთან მიმართებით საქართველოს სიცხის სამართლის საპროცესო კოდექსის 205 მუხლის მეორე ნაწილის ის ნორმატიული შინაარსი, რომელიც უშვებს კონკრეტული სისხლის სამართლის საქმეზე ბრალდებულის პატიმრობას, თუ ამ საქმეზე ბრალის წაყენების, ამ ბრალის წაყენებისთვის საკმარისი საფუძვლის გამოვლენის შემდეგ, მას პატიმრობაში ერთობლივად გატარებული აქვს 9-თვე მის მიმართ მიმდინარე ნებისმიერი სისხლის სამართლის ფარგლებში. გადაწყვეტილებას ხელი საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმის 8 წევრმა მოაწერა პროცესს არესწრებოდა მერაბ ტურავა. მას ხელი გადაწყვეტილებისთვის არც შემდეგ მოუწერია. ტურავას განმარტებით გადაწყვეტილების გამოტანისთვის მისი ხელმოწერა აუცილებელი იყო. ჩემი ხელმოწერა არ ქონდა მეჩნი, რომ მეჩნა მომეწერა ხელი, მაგრამ ახლა ჩემი მაკოლეგები მარადგანში ჩაცვალეს, ხოთა ისინი რასაც როგორც ფიქრობენ, ჩაცვალდა მათი პოზიცია და ჩვენს და ხელმოწერა მოწერის საფიქრი ეს ხომ საერთო შემთხვევაში არასწორია. საპირისპირო საცხადებენ თავად საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში. სასამართლო მიიჩნევს, რომ მათ მიიღეს კანონიერი გადაწყვეტილება, რადგან სხდომას ესწრებოდა და გადაწყვეტილებას ხელს აწერდა პლენუმის 8 წევრი. საკონსტიტუციო სამართლოს პოზიცია არის, რომ სრული დაცვით მოხდა აღნიშნული გადაწყვეტილების მიღება. 8-ვე მოსამართლემ ერთულოვნად დაუჭირა მხარი აღნიშნული გადაწყვეტილება. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას კანონიერად მიიჩნევენ იურისტები და კონსტიტუციონალისტებიც. პლენუმის გადაწყვეტილება კანონიერია, ვინაიდან გადაწყვეტილების მიღებაში მონაწილეობა მიიღო მოსამართლეთა უმრავლესობამ. საკონსტიტუციო სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო უმრავლესობით პლენუმის სხდომაზე, რასაც კანონმდებლობა ადგენს. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება დღეს ბათუმში საპროტესტო აქციით გამოეხმაურნენ. პაპუაშვილი ნაცისტების ადვოკატი უგულავას და ბუკერიას მონა. ლოზუნგებით აქციის მონაწილეებმა საკონსტიტუციო სამართლოს თავმჯდომარის სახლს კვერცხები და პომიდორები დაუშინეს. რატო არ იღებდა აქამდე ხმას პაპუაშვილი? და ვითხოვთ, რომ სამართალი აღდგეს და ესეთი საკონსტიტუციის თავმჯდომარე აღარ გვჭირდება. ფაქტიურად ის არის სააკაშვილის რეჟიმის მონა. ამას ჩვენ არ დაუშვებთ. ეს მონაგონია. აქციაზე წვლილმანი ხულგნობის ბრალდებით ერთ-ერთი მონაწილეც დააკავეს მერაბ ღოღობერიძე, სასამართლოს გადაწყვეტილებით 7 დღით თავისუფლების აღკვეთა შეეფარდა.